Irakli Kuraspediani, Ucraina și Mebrzoli, Kartveli, Chagvartveba, Ahla, Pirdapir Etherši, Mogesalmebit, Batno Irakli, Didi Madloba, Rom, Gamudzebnet, Dro, Am, Sakmaod, Rtul, Pirobebši, Imisatvis, Rom, Tresk, Opili, Gavit, Čueni, Gadacemis, Stumarik, Idevertel, Madloba, Amistvis. Batno Irakli, Upro, Argadro, Gagvarkujot, Rist, Kmari, Šesadzlebeli, Amet, Abze. Rahteba, Bahmutis, Mimartulebit, Ram, Nishnoloba, Aksam, Mimartulebazet, Armat, Ebas. Მითუმეტეს ბოლო რამდენიმე დღეა უკრაინის შეერაღებული ძალები უტევენ ამ დასახლებას და წინ მიიწევენ. სამხედრო ექსპერტების ინფორმაციას თუ მოვიშველიებთ, უკრაინამ ორ დღეში დაიბრუნა ის ტერიტორია, რომლის დაკავებისთვისაც რუსეთი ძალიან საკმაოდ მეტ დროს ახმარდა, დაახლოებით ორი თვე დასჭირდა მას ამისთვის. Nu, mogesalant, kiderto. Bahmutis operația, moțina am de gemda, iso, octombrie, stoi și asero, mori, tu chiară, nu aveți nahevaricelia, metica, stilobi, nahebasta, vera ugiat. Concretul, tu ton Bahmut zero ghitfat, situația va șende ghitfat, ce-i nat, unde kalaki zumete si nacil sa controle, da, dorem de a controle, moțina am de gemara, stuit bolo, stuit citadeli, bolo, plas dar mirat, ce-i în guicinos, iho saptre, cargafis manzilze, bolo, teoritis manzilze, saptero. Ai zis, mama, dacă e bizgzebi, tați cu aher, hept, șes, luas, da, gamos, luas, aher, pe venșoi, nicoi, dana, opebi, e șachet, ili, ho, nu, ci lilo, eti, dana, sam, hred, dana, este timarțu, heba, diho, da, sore, da, amplange, bis, se scoat, amplange, bis, mohta, amhorțil, da, șeteva, zacmo, deset, țarmate, bit, na, tonde, localuri, sa ești o mizmașta, bit, este localuri, brzola, na, greu, zacmo, țarmate, bit, da, tu, gau, tu, ale, sine, tu, am dinat, se scoat, principiului, homoțina am de gustul s-o es kalaki, rogorga s-a dat dihania, nu se vrea, ia, ui, e pe trei, scoal, zec, da, cilde, tan, sakamo, didira, odenoba, tavisi, resurse, bi, chartuli, am operația și, matim, hridan, da, tu ca uitor, sunt s-o stilob de nage, basta, șemdeg, ezale, bi, gamon, tavisi, upul de voda, scoam, imartule, zic, sa dat și el, ba, uahlu, esma, ma, uahlu, esma, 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 uahlu, ეს გეგმა ვერ მოხდა ჩანს რო ქალაქს როგორც იყო აუშვათ ხლა აკეთაც ჩვენ ხარისაც აღებს ეგონა რომ ნუ რაღაც ერთი კვირა ორი კვირა კიდე შეიძლება გაძლოს ქალაქმა და რაღაც ვერ შეძლებს შენარჩუნებას ფაქტია რომ ხლა ისეთი ის პოზიცია და ისე განლაგება ამ ფლანგებზე ჩვენი ნაწილების შეტევით რომ კიდევ დიდხანს თუ უფრო საერთოდ წინ წასვლას არა დიდხანს შეძლებს ამ ყველაფერს ამ დასახლებული ადგილების შენარჩუნებას და ასევე მოწინააღმდეგეს ესეთი რთულ სიტუაციაშია, რთულ არჩევანში წინ ვერ არ მიიწევს, მოუწია უკან დაყევა და ვერც ვარ სიტყვის, მაშინ მთელი ქალაქი უნდა დატოვოს და ნუ ძით დანაკარგებს. ხო, წყალში ჩაეხრება მთელი ეს, მაინც წყალში ეხრებათ, მაგრამ ესეთ საკმაოდ. ბატონო ირაკლი, ასევე რომ განუმარტოთ კიდევ ერთხელ ჩვენ ბოლო პერიოდში ბუნებრივი აქტიურად გვესმის ამ ბახმუტის შესახებ, მაგრამ აი რატომ არის ესეთი მნიშვნელოვანი, მაგალითად იგივე რუსეთისთვის, ან ზოგადად აი ამ დასახლების სტრატეგიულ მნიშვნელობაზე რო ვისაუბროთ? Როგორც ქალაქი დასახლებული არა ხა თვილია დღეს უკვე აგერ ხა მეორე წელი ომის ნუ აქტე ასეთი ამ ტიპის ომის თორე ხა მეათე წელი ზოგადად რთულია რაღაც რუსების რაღაც ლოგიკაზე ვისაუბროთ იმიტომ რომ არ ექვემდებარება ეს არ ჯანსაღ ლოგიკას თუნდაც თავისი კუთხით სამხედრო თვალსაზრისითაც იმიტომ რომ არანაირი აზრი დიდი არ აქვს ერთადერთი ქონდათ რომ ბახმუტს აქეთ ესე ვთქვათ დასავლეთით ბახმუტსა და ჩასოვიას შორის არის კარგი თავდაცვითი ზღუდე ბუნებრივი ნუ ხელით ნაკეთ ესე ვთქვათ დიდი ჩრდილოეთიდან სამხრეთით ყოფს მთლიანად მთელ ამ რეგიონს დიდი არხი წყლის გამყვანიდან სავარაუდოდ ჩემი აზრით ნუ ამ არხზე გასვლა ეს წმინდა ის რომ შემდეგ კარგ თავდაცვით ასე ვთქვათ პოზიციაში აღმოჩენილიყან თუ რა დიდ შეტევითი ოპერაცია რუსეთისთვის უკვე დამთავრებულია ვეღარა წარმოებენ ვერანაირად სტრატეგიულ დონეზე ასე ვთქვათ შეტევით ოპერაციას მაგრამ არც ეს არ გამოვიდა თავად ქალაქი ნუ ამაზე დიდი უაზრობა რაც შეიძლება მოგივიდეს რომ ქალაქის ერთი ქალაქის აღებაზე რომელიც არაფერს არ წყვიტავს რაიონში ამ ქალაქის მერე ისევ ქალაქები იწყება კონსტანტინო შასოვიარია შემდეგ კონსტანტინოვკა ნუ თითქმის იგივე ზომის
მთელი აგლომერაცია მიდის, ანუ ბოლო მონაცემები, რაც ვთქვათ, გაჟღერდა ღია წყაროებით ესეც, ხო? ბოლო აი ამ ზამთრის კომპანიაში სადღაც შემოდგომიდან დაწყებული, რაც აი შემოდგომის გაწვევა ჰქონდათ, დაკარგეს უკვე 100.000-ზე მეტი მებრძოლი. Ну ეს ყველანაირი დანაკარგები არის. Ну ეს ციფრები რაც ცელდება, ყოველთვის ცდილობენ რომ რაღაც იყოს დაზუსტებული, ასე შემდეგ რეალურად რეალური ციფრი ბრძოლის უელზე ახლა ვინც ხდება და ხედავს სურათს, ბევრად დიდია, იმიტომ რომ შეუძლებელია იმ მასა, ასე ვთქვათ, ადამიანების რაღაც დანაწევრებული, ну განადგურებული, რომელიც ბრძოლის უელზე ვერ რჩება, არავინ თავს არ იწუხებს ახლა მათი გვამების გატანით, შეუძლებელია ამ მასის აღრიცხვა და გარკვევა, ვინ არის და სად დაიკარგა და რამდენი. Ანუ ამხელა რესურსი დახარჯეს მარტო ამ ერთი ქალაქის გამო და ასეთი ქალაქი თუნდაც, ესე ვთქვათ, რომ დონეცკის ადმინისტრაციულ საზღვრების, ასეთ ოლქის ადმინისტრაციულ საზღვრებზე გასვლა, ну, პირობითად რო ვთქვათ, რომ უნდოდეთ, თუმცა მე ეჭება, რომ ხა მაგაზეც კონდეთ საუბარი, უბრალოდ კარგი თავდაცვის ზღვრებზე გასვლა უნდათ. Რომ ამ კუთხითაც კი, ну, ეს ჩაოლებრი არითმეტიკა, თუ აი ეს ქალაქზე ამდენი მოანდომეს, იქ რამოდენიმე ქალაქია კიდევ ესე, რომ დაუშვათ იგივე კრამატორსკი და სლავიანსკის საღება, ну, ეს ყველაზე დიდი ქალაქები დღეს დონეცკის ოლქის, რომელიც ჩვენ ვაკონტროლებთ. Ასე რომ, ну, აბსოლუტური სიგიჟეა და არანაირ საღაზრს არც სამხედრო თვალსაზრისით ამდულად არ ეკვემდება. ბადნო ირაკლი, ბოლო პერიოდში რაც შეეხება ამ კონტრშეტევას, ჩვენ აქტიურად გვესმის ამის შესახებ, ხედავთ ასევე ფრონტის ხაზზე გარკვეულ გარღვევას ბახმუთთან, რაღაც ავიადარტყმებს ლუგანსკში, ამ ყველაფრის გათვალისწინებით იმყოფება თუ არა ამ დროისათვის უკრაინა მასშტაბური კონტრშეტევის მომზადების ბოლო ფაზაში. მესმის ხა დეტალებზე საუბარი ძალიან ძნელია და ხა წინასწარ ამას არავინ არ დაანონსებს, მაგრამ ამ რა შეგვიძლია მაინც ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან აქტიური და მოლოდინიც იყო აი ამ კონტრშეტევის. ხო, ну მოლოდინი გასაგებია ხა ყოველთელი ჯანსაღი, ესე ვთქვათ, საღმოზრონებს ოპერაციების ნაწილი, რა თქმა უნდა ელის და ანუ ეს მომენტი აბსოლუტურად გასაგებია, როცა ხა საინფორმაციო სივრცეში ესეთ რაღაც სოციალურ ქსელებში ახლა ესეთ განწყობას და ესეთ ანალიზებს უყურებ. სამ რა თქმა ხა რეალურად როდის იქნება ახლა დრო, ასე ვთქვათ, დაწყების, ესე არ იქნება, როგორც ახლა წარმოგვიდგენია რაღაც ფილმებიდან და რაღაც ისტორიული მონათხრობებიდან, რომ ერთ დღეს რაღაც საფერმა დახვირა და ჩახვირეს და დაიწყო თემა ჯარმა მოძრაობა. არა, რა თქმა უნდა, რაც შეეხება და ამის შესახებ შეიძლება შესაძლებელია უკრაინაში იცოდეს 5-7 კაცმა და არამეტმა. რეალურად რაც შეეხება კონტრშეტევისთვის, როგორც გინდა ისე დავარქვათ, უკვე ჩვენი შეტევა იქნება სამზადისი, რა თქმა უნდა, უკვე აქტიურ სამზადისს ეხო პირველი დღიდან, რა თქმა უნდა, არსებობს, მაგრამ ეხლა როგორც ასეთი ამ შეტევისთვის სამზადისი უკვე ასე ვთქვათ აქტიურ ფაზაშია, მაგრამ უნდა გვესმოდეს, ეს შეიძლება იყოს როგორც ორი კვირა, ისე შეიძლება გაიწელოს ორი თვე. აქ არ არის ვადები, აქ არ არის სიჩქარე, ეს ჩვენ მოწინააღმდეგე საკეთეთ რაღაც საკრალიზაცია, რაღაც ვადების, თარიღების, რაღაც ადგილების, აქ ამოცანა და არის ერთადერთი მოწინააღმდეგის განადგურება, მისი შეიარაღებული ძალების განადგურება, რომ მას აღარ კონდეს საშუალება შემდეგ ომის წარმოების. ასე რომ როდის იქნება და სად იქნება, ამისი ერთი და ასეთ კონკრეტული გეგმაც არ არსებობს, ანუ იქნება აქტიური მოქმედებები სხვადასხვა მიმართულებებს და სადაც ასე ვთქვათ აღმოჩნდება, რომ აი ხელსაყრელია და მოუსინჯავთ ჩვენ, ну, ჩვენი გენერალური штаბი, რომ არის პერსპექტივა და არის ასე ვთქვათ სუსტად არ აღმოჩნდა იმ მონაკვეთზე მოწინააღმდეგე მზად თავდაცვის წარმოებისთვის, სწორედ იქ მოხდება ძირითადი ასე ვთქვათ ძალისხმევის მიმართვა და ну, შემდეგ წარმატებაში ბრიტანეთის თავდაცვის მდივანმა დაადასტურა და CNN-ის მიერ გავრცელებული ინფორმაცია არის ასეთი, რომ ლონდონმა კიევს გადასცა ფრთოსანი რაკეტა Storm Shadow. თუ შეგიძლიათ გითხრათ, აი რა ტიპის შეიარაღებაა და რა უპირატესობას მიანიჭებს ფრონტის ხაზზე და ზოგადად აი ამ ომში უკრაინას ეს? Ну, ара марто британეთმა, მე მგონი უკვე ლუგანსკში დაადასტურეს, იმიტომ რომ უკვე სადღაც მიფრინდა, როგორც ბოროტ ტექნები ამბობენ და რაღაც ცივი ამბები დაუტრიალებიან. შეცვლის, რა თქმა უნდა, ხო თუ გავიხსენებთ ზაფხულის პერიოდს ამ ომის, როგორ პრინციპულად შეცვალა ჰაიმარსების გამოჩენა, ვთქვათ, ფრონტის ველზე სურათი და საშუალება მოხდა, სწორედ მან მოხდა საშუალება ესე წარმატებით გვეწარმოებინა შეტევითი ოპერაციები
როგორც ხარკოვის, ისე ხერსონის მიმართულებაზე, ანუ 70-80 კილომეტრის სიღრმეში არცეთი საწყობი ფაქტიურად არ დარჩა და მოწინანდეს მოუწია თავის საწყობების გადანა 100-120-150 კილომეტრის სიღრმეში. ეს ძალიან რთულია ლოჯისტიკურად ფრონტის მომარაგება ამ სიღრმეზე. Იმ ტყვიაწამით და იმ მარაგებით თქვით უმეტეს როგორც მოწინააღმდეგე ხარჯავს. Da, დღეს აი ამის საშუალება უკვე ფაქტურად ეს შეიარაღება იგივე თქო გამოყენებით, იგივე ბიზნესზე გამოყენებით საშუალებას გვაძლევს რეალურად 200-250-300 კილომეტრამდე სიღრმეში მოუწიოთ თქო საწყობის გადანა, რაც პრინციპ ანუ ორჯერ სამჯერ უფრო რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან ვიდრე იყო ზაფხულში ეს სიტუაცია. Ну დანარჩენს ერთ მომავალია ახლო მომავალი გვაჩვენებს ყველას. ბატონო ირაკლი, მეტნაკლებად უკვე ისაუბრეთ ამ თემაზე, რაც მინდა ახლა კითხოთ. გაზაფხული მიიწურა უკვე ზაფხულის პერიოდში საბრძოლო მოქმედებების გააქტიურებაზე უკრაინის მხრიდან სამხედრო ექსპერტები წერდნენ, რომ არსებობს ალბათობა რუსეთიც გააქტიურდეს უახლოეს დღეებში, თუმცა ამ ყველაფრის გათვალისწინებით რა რესურსიც მან ბახმუჩი უკვე დახარჯა აქვს ოკუპანტი ქვეყნის არმიას, იმის ძალა და რესურსი პირველ რიგში, რომ უკრაინის ტერიტორიაზე უფრო ღრმად შესულას ცადოს და რაიმე მინიმალურ წარმატებას მაინც მიაღწიოს. ახლა იმის ხაცა ურა იმის გარეშე რაღაცა ჩვენ ვართ და გავიმარჯებთ და გასაგები, ახლა ესეთი განწყობა ყველას უნდა ქონდეს სხვანაირად არ შეიძლება, მაგრამ მონთეს ახლა პირველ წელიწადზე მეტია ახლა ამ ესეთი ფართო მასშტაბიანი ომის პირველი არმია რომელიც შეკრიბეს, ის არმია აღარ არსებობს დღეს, არავინ არავის არ ახსოვს, მაგრამ რუსეთს ფაქტობრივად ის ელიტური ჯარი რასაც ამბობდნენ თავის დროზე ყველაზე გადამზადებული და ყველაზე მებრძოლი, ხო? ანუ ესე თქვათ რუსეთს შერეული სისტემა ჰქონდა, პრინციპში როგორც ახლა რო იყო საქართველოს რაღაც მსგავსი, ხო, იყო საკონტრაქტო არმია და იყო წვევანდელებიც, ყავდა წვევანდელებიც, მაგრამ ნუ ხო წვევანდელი ახლა მითუმეტეს იქ ახლა ხარისხით იყო გასაგებია, დღემდე არ შემოყავთ ბრძოლაში, იყო საკონტრაქტო არმია. ეს არმია შეადგენდა რაღაც დამთხმელ დაჯგუფებას რაღაც 200,000-ის ფარგლებში, 200-ზე მეტი, როდესაც დაიწყო ეს ომი. და მივედით იქამდე, რომ სექტემბერში, ოქტომბერში დაიწყეს, თქვათ, მობილიზებული, ანუ დღეს ჩვენ ასად ფრონტის ხაზზე ფაქტიურად არავინ არსად არავის არ ხვდება, ესე თქვათ, არ ტყვედ, არც დაღუპულად მოწინააღმდეგე, რომელიც არის ამ საკონტრაქტო, ანუ ძალიან მცირე ნაწილებია დარჩენილი, ესე თქვათ, ასეთ ნაგლეჯები ამ ნაწილების, რომელიც გადავსებულია, ანუ პირველი არმია ფაქტიურად მათი დამწმელი, რომელიცაც 10 წელი, 10 და მეტიც ფაქტიურად 2008 წლის მერე, ასეც რაღაც გარკვეული გაკვეთილები მიიღეს ჩვენგან. ამზადებდნენ, ეს არმია განადგურებული აღარ არსებობს. მეორე არმია მონაცემებით, რომელიც ახლა თვითონ დასავლეთ ექსპერტები წაღწეღან ვილაპარაკეთ, რაღაც 100,000-ზე მეტი, ეს რაც ეს შეუძლიათ რა დარწმუნებით თქვა თუ არის, დანაკარგი აქვს ამ მეორე გაწოვა და მეორე გაწოვაზე მათ გაიწვიეს რაღაც სხვადასხვა შეფასებები, რა თქმა უნდა ზუსტი ციფრი არ არის, მე მგონი თვითონ არის ციან, მაგრამ რაღაც 250-300,000 და იყო ზამთრის კომპანია, რომელიც აი ხედავთ ამ ზამთრის კომპანიის ბოლო ესე თქვა შედეგებს, როგორ მთავრდება ეს ყველაფერი ბახმუტში, ანუ არანაირი შედეგი მთელი ამ ზამთრის მანძილზე, ნუ ბახმუტის რაღაც გარკვეული ნაწილი დაიკავეს მთელი ამ 300,000 კაცის გაწევა, ეს შედეგი იყო. მესამე ხალხის რესურსი, რა თქმა უნდა, რუსეთ ჯერჯერობით გააჩნია ხალხს, მაგრამ თუ დავაკვირდებით ხა თუნდაც ღია წყაროებში მასალები გამოდის, რა ტექნიკა ამას ჩვენ რა თქმა უნდა კარგად ხედავთ. მოლოდინი როგორი იყო ისე ბატონო ირაკლი, იქ ამდენი ხანი თუ გაძლებდა ან ესეთი რესურსი თუ ექნებოდა, ეს წინას ახლა ბუნებრივი აიციან ხო სამხედროებმა სპეციალისტებმა, არსებობს ასევე და ინფორმაცია, მაგრამ იყო მაინც მოლოდინი, რომ ამდენი ხანი ესე გაძლებდა, ესეთი რესურსი ექნებოდა? Ну ბოლო ინფორმაცია რაც ჩვენ ნახეთ 198,000 არის ცოცხალი ძალის დანაკლისი. ხო, და კიდევ უფრო რთულად დააქვს საქმე, მესმის ვიტყვით რაღაცებიდან ამას გიპასუხებთ. საქმე იმაში, რომ ახლა 198,000 ახლა ვინაცა შეება გამოვიდეს თქვა არიან ჩვენგან საქართველოსის სამწუხაროდ, რომ 100-ია ამხელამ ქვეყანა, კი ხალხის რესურსი არის, მაგრამ ჩვენ თუ შევხედავთ რა ტიპის ტექნიკა შემოდის და თუ გავიხსენებთ რამდენიმე დღის წინ 9 მაისზე რა ხდებოდა მათ აღლუმზე, ხო, ანუ ტექნიკა ხალხი რა თქმა უნდა კიდე, მაგრამ ამ ხალხის შეიარაღება
am halki să așchurua facturat arari, agar găciniet. E sancție bici romelis, vala segone, care e treșiș, sancție, ne bodă, mi-au redus, am tardat, vala pe atfond, SSE, ne bodă, magra, magra, te stau isak mera, nu sam beciul complexi dasulia, nulze, spada, mișcu emotaris, nu agar șest, surusec zala, rai meseti, eseti tundat, iseti jari, rogoric, hauda, hela, ahali, tana medrovi tehnici, ce e rosa, sunt cu care vorbiți cu lui, apac, divat, eti oțiceli, u canari, da, heul, cu ecana, matic, ecana. Da, tehnici zgareșe, ahtul lobby gareșe, soțhali masa, radcă unda problema aris, magram, nu ara iseti, că cațelau sperioci, scuat oms, că problemul se adasă, nu se are reclam, mai instruista, modista, zolusta, ta nu am soțhal horța din hene, su cațelau. Magram, vera pers principul a doua șescu, su cu adres nahet, adresi ho, ramodeni mesa preni abarati, tau isu teritoria ze, tak arges, ca să gebie hora, razemet colepses, ram gomare obași. Ai am ponze, bat noi iracle, rodesat Ucraina, sa-i tit camis hoval driurat, ca-i tulop tren informația, da bolu ertic eli, ai zalien acti urat rom, teli da savleti e hmare, ba șerte buli state, bi pinan sura, da nu rați colazem tavari, ari sa hlam, sa umar mukmede bebși, șeiera gebit e hmare, bieta. Tanamedrove, tehnici tehmarebi, paralelurat, gadam zadebam, im dinare obsam ucrainelis, am hedrovis, cartfeli mebzolebi, ehmarebi, anaseverat, kmaunda, da, centuri se zdalian sama, oar, odeset, tkwens, im opebi, sakartolos mokalakebi, čujeni gmirebi, da ibzui, sakartolos tvisat, ucraina stanertat, da i am șeiergebi, am dasavletis, aseti, dahmarebis, ponze, ramdenat, pikrop, trom zaphuli, șesadzulua, gardamt ehiros, am omșida. Ce mi s-a zrit, mesmis, se gebia, ce mi s-a zrit, atkama unda, cel s-a dat, nu, are alba tobaro, mohte smagram, ce ulebri logici, tromi ucot, cum s-a sisulul, s-a moținat, da, de ursake, te-a stahel, am dat-o ușa, tam s-a variam sisulul, s-a tebași, magram, gardam tehi, atkama unda, gardam tehi, kneba, ari kneba, da, masulebeli, cesit, oare si scenarii, da, nu e la un dinare, vizahi, uproftul, scenarii, da, nu e la un dinare, gardam, anu, დასრულები შესაძლებელი არ დასრულდეს წელს, მაგრამ გარდამტეხი, ნუ ცალსახად, ცალსახად უნდა იყოს და ეს იქნება ერთი ძირითადი ოპერაცია. ეხლა ვერ ვიხილავთ ჩვენ ეხლა 2-3 ეხლა დიდ ფართო მასშტაბიან კონტრშედევას წლის განმავლობაში, ეს ყველაფერი ჩვენ შემოდგომის დასაწყისამდე, ასე ვთქვათ, ნუ სექტემბრის ბოლომდე უნდა მოვახერხოთ, შემდეგ აქ აქაური მიწა და ამინდებიდან გამომდინარე გასაგებია, ხო ყველა ხედავდით რა ხდებოდა ზამთარში შემოდგომაზე. არ გამოვა არაფერი. Argi, hin, vazam tam, tu sam zam tam, asak, mod, iset, pilat, čaj, ara, cine tam, gan, svoje bit. Asurum, zaphuli, ratkma, unda, ikneba, konkretul vada, se gosta, da vidim, da ga sam, da vidim, da vidim, da vidim, da vidim, da ikneba, sak, mod, gadam, svoje ti, da, u kojega, moćens, stvat, upirate se, surat, tu, da, sad, da, im, šemdeg, a ja mi šemdeg, če gulio, upro, natla, če uzlep, mas, es, ga zelde, bac, lis, bolom, dem, moal, lis, sad, ki sam, de, tu, promale. Ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ბატონო ირაკლი, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყავით. გისურვებთ გამარჯვებას და ასევე ვუსურვებ ყველას, რომ ძალიან მალე დამდგარიყოს ეს დრო და ქართველი გმირები, ჯანმრთელები, გამარჯვებულები მშვიდობით დაბრუნებულიყავით სამშობლოში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდება უკრაინას.